gehört Mimikas von dir, Abkhazetis Businessman da Advokat da Journalist Assoziatsia Kavshiris Tavshdomare. Chem mizani aris rom denilebs pirl arxse kondet 1 saati qirashi ertkhel shesazlebloba rom gamotkvan tavisi azri mosazreba mimdinare protsesebze tundets politikuri samartleblevi da socialuri kutkhit. Me zalyan tkho ama utsqeblis administratsias rom dartos neba კვირაში ერთხელ გამოიყოს დევნილებისათვის 1 საათი. Თუ იქნება შესაძლებელი რომ მომზადდეს სპეციალური გადაცემა ან რაღაც პროგრამა და ყველა თუნდაც სამთავრობო არასამთავრობო საზოგადოების ნაწილი დევნილების უშუალო დევნილები ჩაერთონ ამ პროცესებში გააკეთონ თავიანთი მოსაზრება მიმდინარე მოვლენებზე მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე სამართლებრივ და სხვადასხვა მიმართულებით შეძლონ შესაძლებლობა რომ დააფიქსირონ თავიანთი აზრი.